ომი, რომელიც აზიაში იაპონია ჩინეთის დაპირისპირებით 1917 წელს, ხოლო ევროპაში გერმანიის პოლონეთზე თავდასხმით 2 წლის შემდეგ დაიწყო, მსოფლიო ისტორიაში შევიდა როგორც ყველაზე მასშტაბური და სისხლისმღვრელი კონფლიქტი. ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ გერმანიაში ფაშიზმის გააქტიურება პირველი მსოფლიო ომის შედეგებმა განაპირობა. მეორე მსოფლიო ომი გამოიწვია პირველი მსოფლიო ომის შედეგებმა. იმიტომ რომ როდესაც გერმანია დამარცხდა პირველ მსოფლიო ომში, ევროპის დიდმა სახელმწიფოებმა გადაწყვიტეს იმდენად გაენადგურებინათ გერმანია, რომ მას აღარ ქონოდა შანსი რაიმე ავანტიურა წამოეწყო მსოფლიოში, ისევე როგორც ვთქვათ, პირველი მსოფლიო ომის წინ გერმანიის იმპერია მოახერხა. თუმცა ამან უკუ რეაქცია გამოიწვია გერმანელებში, არამარტო იმ ნაცისტურ იდეოლოგიაში, ჰიტლერის იდეოლოგიაში, რომელსაც ზოგადად ფაშიზმსაც კი უწოდებენ, არამედ თვითონ გერმანელ ერში, დაჩაგრულმა ერმა ძალიან მალე გადაწყვიტა, აღედგინა თავისი პოზიციები, აღედგინა კიდევაც და მსოფლიოს მოევლინა ერთ-ერთ საშინელ დამპყრობელად. გერმანია 1941 წელს ომის გამოუცხადებლად თავს დაესხა საბჭოთა კავშირს, ერთმანეთს იმდროინდელი მსოფლიოსთვის ორი მძლავრი იდეოლოგია, ფაშიზმი და კომუნიზმი დაუპირისპირდა. ფაშიზმი, ნაციზმი და კომუნიზმი. ერთი დასავლეთ ევროპაში, მეორე რუსეთში. ორივე აგრესიული, ორივე ისეთი რელიგია. აი თქვენ რო ნახოთ და დაუკვირდეთ სპეციალურად პლაკატები, როგორც ნაცისტური, ასევე კომუნისტური, მაინდამაინც დიდ განსხვავებას ადამიანების გარეგნობაში თუ ვნახავთ, იმიტომ რომ ეს არის უფრო სლავური გარეგნობის ადამიანები, ისინი არიან გერმანული გარეგნობის ადამიანები. ძალიან გავდა ეს ორი იდეოლოგია ერთმანეთს, ისინი მოკავშირეებიც კი იყვნენ ერთმანეთის. ცნობილი ფაქტი არის, ამას მოწმობს ის, რომ 1939 წლის 23 აგვისტოს მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი, რომლითაც გერმანიამ და საბჭოთა კავშირმა გაინაწილეს ტერიტორიები აღმოსავლეთ ევროპაში, კერძოდ ეს ეხებოდა პოლონეთის სახელმწიფოს განაწილებას. დასავლეთი პოლონეთი ერგო გერმანიას, აღმოსავლეთი საბჭოთა კავშირს. სტალინის გეგმა ვწლია და ჰიტლერის ფაშიზმი დაემხო, თუმცა პოლიტოლოგები თვლიან, რომ საყოველთაო სიმშვიდის გარანტი ეს არ აღმოჩნდა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოხდა ორი ერთმანეთთან დაპირისპირებული სამხედრო პოლიტიკური ბანაკის, ეს ნატოსა და ვარშავის პაქტის ჩამოყალიბება. სწორედ მეორე მსოფლიო ომმა დასასრულმა დაუდო სათავე ისეთ ცნებას საერთაშორისო ურთიერთობებში, როგორიც არის ცივი ომი, რომელიც გრძელდებოდა 90-იანი წლების წლებამდე და ფაქტობრივად მეორე მსოფლიო ომი გახდა იმის მაგვრად, რომ ის გამხდარიყო შემაკავშირებელი ყველა სახელმწიფოსათვის და მსოფლიო აღარ ყოფილიყო გახლეჩილი. მეორე მსოფლიო ომმა ფაქტობრივად მსოფლიოს გახლეჩვა კიდევ ერთხელ გამოიწვია. ასე რომ პოლიტიკური თვალსაზრისით მეორე მსოფლიო ომი მართალი არის, ომში გაიმარჯვეს მოკავშირეებმა, მაგრამ ომის დამთავრების შემდეგ მოკავშირეები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და შეიქმნა ახალი სამხედრო პოლიტიკური დაპირისპირებულობის ბანაკები. მეორე მსოფლიო ომის ობელისკი ვიტალი ხარშილაძე მოსწავლეებთან ერთად 1984 წელს მაროხის უღელტეხილზე დადგა. ამბობს, რომ ომის კვალი აფხაზეთის ტერიტორიაზე მაშინ წაუშლელი დახვდათ. წავედით მაღლა, იქ საიდანაც, სადაც იყვნენ გამაგრებული გერმანელები. ეს არის, აი წარმოიდგინეთ ახლა, სულ 4-5 მეტრო მთის სიმაღლე, ყველაზე მაღალი ადგილი, სადაც განლაგებული ყოფილა ნიგენი. და იქიდან დაბლა იყვნენ ჩვენი ესე არმიის ნაწილები, ზემოდან, ასე ვთქვათ, ბიზანტიელებს სნაიპერებს ეძახიან, ნიგენი სვრიდნენ დაბლა და ხოცავდნენ ჩვენ ხალხზე. მერე ჩვენია დღეს, როგორც იქნა მოიცალეს ალბათ, და დაუბომბია თვითმფრინავი ნიგენი და დახოცეს. და აქედანაც ახლა ხო სვრიდნენ, დაბლიდანაც ხო სვრიდნენ, უროკდებოდნენ, დასაფლავებულები არიან მერე ეგენა. ის იმაზე გაყვია და სულ ზემოთ ამოყრილი იყო სულები და ჩონჩხები ზემოთ არის, როგორც ჩანს იარაღის ზემისა და იმის დროს. ქვებში არის, ქვების აკვაპანკები მოგლეთებული, ხედავ ეს უარ იქნებოდა და ეს აქნებ. ოფიციალური მონაცემებით მეორე მსოფლიო ომმა 60 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა.